გამარჯობა ჩემო კარგებო, მოგესალმებით. აი ვიწყებთ ჩვენს ახალ განახლებულ, უფრო სწორედ პროგრამას დაემშვიდობე დეპრესიასა და ნევროზს. და ეს არის ჩვენი პირველი ვიდეო და ეგრევე მინდა რომ შემოგთავაზოთ უძლიერესი ტექნიკა, ღრმა შედეგიანი, ძალიან ძლიერი ტექნიკა. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ სრული სერიოზულობით მიუდგეთ პრინციპში ყველა ჩანაწერს, რა თქმა უნდა, და ყველა ტექნიკას. შეგახსენებთ, რომ აუცილებლად ყველა ტექნიკის გაკეთება აუცილებელია. არ ნუ იქნებით მხოლოდ პირადი კონსულტაციების იმედად, იმიტომ რომ პირადი კონსულტაცია არის სულ 6 და ვიდეოები და ტექნიკები ამ პირადი კონსულტაციების გარდა კიდევ 20, აი ამ ტექნიკის, რომელსაც დღეს ჩავატარებთ, ამ ტექნიკის ჩათვლით არის კიდევ 20 ტექნიკა. თუ თქვათ, მოხდა ისე, რომ თქვენ დამოუკიდებლად არაკეთებთ, ვერაკეთებთ, ხო? ამ შემთხვევაში იცოდეთ, რომ არის შესაძლებლობა, რომ ეს კურსი გაიაროთ ინდივიდუალური კონსულტაციების სახით მთლიანად. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში 6 კი არა და ორჯერ ან მეტჯერ მეტი კონსულტაცია დაგჭირდებათ და თანხაც განსხვავებული იქნება. მაგრამ ჩემი რჩევა იქნება, რომ პირველ კვირას, აი ამ კვირის განმავლობაში დააკვირდით საკუთარ თავს, თუ კი გამოგდით, რომ აუწყოთ ფეხი და დამოუკიდებლად იმუშაოთ ამ ვიდეოებით, შესანიშნავია, ხო? იქნება ყოველ კვირაში იქნება 3 ტექნიკა, ამ 3 ტექნიკის შესრულების შემდეგ თქვენ რომ ამას გააკეთებთ და ჩვენ უკუკავშირს მოგწერთ, უკუკავშირი ვიდეოს ქვემოთ იწერება, კომენტარებში მოგეხსენებათ, ხო? ამ შემთხვევაში უკვე მოგეწოდებათ ახალი ტექნიკებით და ამ შემთხვევაში გიტარდებათ პირადი კონსულტაცია. თუ კი ამას არ აკეთებთ, შესაბამისად ვიდეოების მოწოდებას აზრი არ აქვს. პირადი კონსულტაციების ჩატარებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ შედეგი არ იქნება, თუ თქვენ ამ ვიდეოებით არ იმუშავეთ. ამ შემთხვევაში, თუ თქვენ თავს აღმოაჩენთ ამ მდგომარეობაში, რომ აი ამ ჩანაწერების მიხედვით ვერ მუშაობთ, მაშინ დაგვიკავშირდით და შესაძლებელი იქნება ამ კურსის გავლა, როგორც უკვე თქვი, პირადი კონსულტაციების სახით. რა თქმა უნდა, თანხა იქნება დასამატებელი, იმიტომ რომ პირად კონსულტაციაზე კონსულტანტი ხარჯავს თავის დროს და ეს გაცილებით უფრო აძვირებს მომსახურებას, ну, მაგრამ ასია. ნებისმიერ შემთხვევაში იმუშავეთ თქვენს თავზე. ასეთი სახით იქნება თუ სხვა სახით, ხო? პირადი კონსულტაციების სახით, ჩანაწერების სახით, თუნდაც არ ვიცი, სხვა სპეციალისტებსაც შეგიძლიათ მიმართოთ, ბევრი კარგი ფსიქოლოგი და ფსიქიატრია ჩვენს სამშობლოში და ჩემი თხოვნა იქნება ნებისმიერ შემთხვევაში, ნუ მიაგდებთ, ნუ ჩაიქნევთ ხელს საკუთარ თავზე და საკუთარ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ცხოვრება მოგეცათ იმისათვის, რომ მიიღოთ გამოცდილება, დატკბეთ ცხოვრებით, მისი მრავალფეროვნება შეიგრძნოთ, დიახ, გამოწვევებიც გადალახოთ, დიახ, გაითავისოთ ის გაკვეთილები, რასაც ეს გამოწვევები წარმოადგენს ყოველი ჩვენთაგანისათვის და სრულფასოვანი ცხოვრება იცხოვროთ იმისათვის, რომ დიდი ხნის მერე, 100 წლის მერე, როდესაც მოვა ჟამი გარდა სახვისა, ასე ვიტყოდი, რომ არ იყოს სანანებელი, რომ მე მთელი ცხოვრება მხოლოდ შიში და მერყეობაში და თრთოლაში გავატარე იმის ნაცვლად, რომ არ ვიცი, მეხალისა, მებრძოლა, მეაქტიურა და ჩემი საოცნებო ცხოვრება შემეგმნა. მაშას შესავალი დამთავრდა. თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ ტექნიკა ჩაიტაროთ, ხო, აი ამ ჩემი ვიდეოს მეშვეობით, ან რას გულისხმობ, თუ კი არის იმის საშუალება, რომ განმარტოვდეთ სიწყნარეში, სიმშვიდეში 15-20 წუთი დახოთ და მთელი გულისყური აი ამ ტექნიკას დაუთმოთ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოისმინეთ და გააკეთეთ ყველაფერი ისე, როგორც საჭიროა.
თუ განმარტოების საშუალება არ გაქვთ, თუ ბევრი ხელის შემშლელი პირობა, მაშინ ვიდეო დააპაუზეთ და უბრალოდ გამართეთ და როდესაც გექნებათ იმის საშუალება, რომ იყოთ სიწყნარეში, იყოთ სიმშვიდეში, მთელი თქვენი გულისყური დაუთმოთ ამ ტექნიკას, როდესაც არ იქნება სხვადასხვა ხელის შემშლელი ფაქტორები, ამ შემთხვევაში აი სწორედ მაშინ გააკეთეთ და დაუბრუნდით ამ ვიდეოს. პრინციპში არა მარტო ამ ვიდეოს, არამედ ყველა ნებისმიერი ტექნიკა, მათ შორის რა თქმა უნდა პირადი კონსულტაციებიც უნდა დაინიშნოს და ჩატარდეს ისეთ დროს, როდესაც თქვენ შეგიძლიათ წყნარად, მშვიდად, მთელი გულისყურით ყოველგვარი ხელის შემშლელი ფაქტორებისა და პირობების გარეშე მიიღოთ ის დახმარება, რასაც ჩვენს ვიდეოებში და კონსულტაციებში გთავაზობთ. მაშასე ჩემოკარგებო. მოხერხებულად დაბრძანდით. თუ ბეჭებს ექნება საყრდენი, კარგია. ხელებსა და ფეხებს არ ვაჯვარედინებთ. ხო? ამ შემთხვევაში ენერგია დაბრკოლების გარეშე მოძრაობს მთელს ჩვენს სხეულში და აურაში. თვალების დახუჭვა არ არის საჭირო, პირიქით ღია თვალები უნდა გქონდეთ ამ ტექნიკის შესრულებისას. ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და მოდუნდით, დამშვიდდით, დაწყნარდით და მთელი გულისყური გადაიტანეთ თქვენს სუნთქვაზე. ღრმა, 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 ღრმა ჩასუნთქვა და თითქოს ჰაერთან და ჟანგბადთან ერთად თქვენში შემოდის სიმშვიდე და მოდუნება. ახლა თქვენი მზერა მოაცილეთ კამერას, უბრალოდ ვიდეოს. ახალს უკვე აღარაფერს აღარ დაინახავთ, ჩემი გამოსახულება კი თქვენთვის კარგად ნაცნობია. მხოლოდ მომისმინეთ, თქვენი მზერა მიაპყარით შორს, სადღაც თითქოს ჰორიზონტს უყურებთ, აი ასეთნაირად. თქნარება და ცრემლდენა სრულიად ნორმალურია ტექნიკების გაკეთებისას. მიაშტერეთ თვალი ჰორიზონტს, თუნდაც კედელს ან არ ვიცი ნებისმიერ ნივთს, მაგრამ მთავარია, რომ მზერა იყოს, აი რასაც ქართულად ვეძახით, გაშტერებული, ხო? როდესაც ფოკუსი დაკარგულია, როდესაც თითქოს რაღაცას შესცქერი, მაგრამ სინამდვილეში არ არის შენი მზერა ფოკუსირებული ამ საგანზე, ხო? არამედ ის არის განფოკუსებული. ფოკუსი არ აქვს მზერას, არის აი ესეთი მზერა არსაით, მზერა სივრცეში, გაშტერებული მზერა. აი ხა მე ასეთი მაქვს დაახლოებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად ამ მზერას მივახციოთ და ასეთი მზერა გქონდეთ, იმიტომ რომ ეს მზერა არის ტრანსულ მდგომარეობაში შესვლის საშუალება და ერთგვარი კარი. კიდევ ღრმა შესუნთქვა, ამოსუნთქვა. მზერა კიდევ უფრო განფოკუსებულია, კიდევ უფრო უმიზნო და უსაგნო ხდება. ასევე იცოდეთ, რომ შესაძლებელია ხველება, ბოყინი, ფცხიკინი აგიტყდეთ ტექნიკების შესრულებისას და ესეც სრულიად ნორმალურია. ესეც ემსახურება იმას, რომ უბრალოდ ემსახურება კი არა, და გამოვლინება არის თქვენი სხეულიდან ბლოკების, თქვენი ფსიქიკიდან ბლოკების
მოხსნა, ნეგატივისაგან განთავისუფლება ფიზიკურ სხეულზე, აი ასეთნაირად აისახება და ფიზიკური სხეული ასეთნაირად რეაგირებს. ვაგრძელებთ სუნთქვას, ვაგრძელებთ ღრმა სუნთქვას და აი ამ ჩვენი განფოკუსებული ფოკუსის გარეშე მიშტერებული მზერა იმისათვის, რომ ეს მზერა დაიჭიროთ და ამუღამოთ, შეგიძლიათ შემდეგი რამ გააკეთოთ. წარმოიდგინოთ, რომ თქვენი თვალები, ღია თვალები არის არა წინა ძვალზე, თავის ქალის წინა ძვალზე, ხო, ეგ ცხვირთან და ყრიმალებთან განლაგებული, არამედ თითქოს შიგნით უკანა კეფის ძვალზეა განლაგებული და იქიდან, კეფიდან იხედება წინ. როგორც კი ამას წარმოიდგენ, ეგრევე ხდება ფოკუსის დაკარგვა. ეგრევე. ცოტა ხარი დაყავით დაკარგულ ფოკუსიან მდგომარეობაში, ამ ტრანსულ მდგომარეობაში. რაღაცნაირი ძალიან სასიამოვნო მოდუნების, სიმშვიდის შეგრძნება, აი თითქოს ყველაფერი გაქრა, აღარც აზრია თავში, აღარც არაფერი საშფოთველი, უბრალოდ აი ეს ძალიან სასიამოვნო ნახევრად ტრანსული მდგომარეობა. ეს მდგომარეობა ხშირად გვაქვს ხოლმე ძილის წინ, აი სანამ ძილში წავა ადამიანი, აი ეს ძალიან სასიამოვნო ნახევრად ტრანსული მოდუნებული მდგომარეობა. და ძალიან მნიშვნელოვანია ამ მდგომარეობის დაჭერა, იმიტომ რომ ეს არის ის მდგომარეობა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენს ქვეცნობიერთან პირდაპირი კავშირი დავამყაროთ. და ახლა, როდესაც ამ მოდუნებულ თვალებ გახელ მდგომარეობაში ხარ, ეუბნები შენს ქვეცნობიერს ბრძანებას. მაჩვენე. შეგიძლია თქვა ხმამაღლა, შეგიძლია შინაგანი ხმით თქვა ეს. და ახლა შენს წარმოსახვაში ამოტივტივდება სურათი, რაღაცა სიტუაცია, სტრესული სიტუაცია, არასასიამოვნო სიტუაცია, რომელიც გახდა შენი დეპრესიის და ნევროზის საწყისი და მის გამო არის სწორედ ეს დღევანდელი შენი ნევროზული და დეპრესიული მდგომარეობა. თანაც უყურეთ, შეიძლება ეს იყოს თქვენთვის კარგად ნაცნობი სიტუაცია, რომელიც თქვენ ისედაც გახსოვდათ. მაგრამ ასევე დიდი ალბათობით შეიძლება ამოტივტივდეს რაღაცა სიტუაცია, რომელიც არის შესაძლებელია შენი ბავშვობიდან, ღრმა ადრეული ბავშვობიდან, შესაძლებელია მუცლატყოფნის პერიოდიდან და ასევე შესაძლებელია ეს იყოს სიტუაცია, რომელიც შენ პირადად საერთოდ არ გეხება. ეს იყოს შენი მემკვიდრული მეხსიერებიდან, ანუ რაღაც განსაცდელი, რომელიც ჰქონდა შენს წინაპარს ადრე, რომელიღაცა წინაპარს, რომელსაც შენ შეიძლება არც იცნობ და არც შესწრები ხარ. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ჩვენი წინაპრებისაგან, თუნდაც მათგან, ვისაც არ ვიცნობთ და ვინც 3-4-5 თაობით ჩვენზე წინ ყოფილა და უცხოურია, მათგანაც ძალიან ბევრ ამას ვიღებთ, როგორც კარგს, ასევე ნეგატივს. ამოტივტივდა ერთი სიტყვით ეს სიტუაცია. დაინახეთ, შეიგრძენით. მე მესმის, რომ იქნება უარყოფითი შეგრძნებები და უარყოფითი ემოციები, იმიტომ რომ ეს სტრესული სიტუაცია. ეს არის ის სიტუაცია, რომელსაც შენმა
თუ შენი წინაპრის ფსიქიკამ ვერ მოერიეთ, ხო ვერ მოერია და რომელიც გახდა პრობლემატური და რომელიც გახდა აი ამ დეპრესიის და ნევროზის მიზეზი და საწყისი. დაინახე სიტუაცია, შეიგრძენი, არ მოგერიდოს ცრემლის, ტირილის, იმ უარყოფითი ემოციების, რაც ამ სიტუაციაში გაჩნდება. გააკეთე ღრმა შესუნთქვა, ამოსუნთქვა და ეუბნები შენს ქვეცნობიერს და სამყაროს მომდევნო ბრძანებას. განკურნე და ახლა თითქოს რაღაცა სასწაულის გზით და ხერხით და ძალისხმევით შემოდის შენში შვების შეგრძნება, განკურნების შეგრძნება, აი ამ ტკივილის გაქარწყლების შეგრძნება, იმიტომ რომ სასიცოცხლო ენერგია, ღვთაებრივი უპირობო სიყვარულის ენერგია, განკურნების ენერგია შემოდის შენში, შედის მთელ თქვენ საგვარეულოში, თუ კი ეს არის მემკვიდრეობით მიღებული ტრავმა, და ამ ყველაფერს კურნავს და ყოველ ჩასუნთქვაზე, ყოველ ჩემს სიტყვაზე სულ უფრო მეტი შვება, სულ უფრო მეტი განთავისუფლება, სულ უფრო მეტი სიმშვიდე, სიწყნარე, ჰარმონია, თავდაჯერებულობა, სიმშვიდე, შინაგანი სიმშვიდე გეუფლება. თითქოს ყველა ის დაძაბულობა, ყველა ის ნეგატიური ემოცია, რაც იყო, ყველაფერი თითქოს კი არა და ქრება და აი საერთოდ გაქრა, წაიშალა, ალაგდა და აღარ არსებობს უბრალოდ. შენ და გასაოცრად სრულ სიმშვიდეს და სრულ თავისუფლებას შეიგრძნობ. და ახლა, როდესაც მოხდა ამ საწყისი ნეგატიური ენერგიის, საწყისი ტრავმის განკურნება, იმ სიტუაციის მიმართ, რაც თავიდან დაინახე, იყო ეს შენი თუ იყო ეს შენთვის უცნობი, მაგრამ მაინც დაკავშირებული ამ შენს მდგომარეობასთან, იმ სიტუაციას სულ სხვანაირად ხედავ, სულ სხვანაირად აღიქვამ, სულ სხვანაირად უდგები და აღარ მოაქვს იმას შენთვის ტკივილი, შფოთვა, ნეგატიური ემოციები, არამედ სრული სიმშვიდით აღიქვა მას. და ახლა, როდესაც მოხდა ამის განკურნება შენში, აი იმ ნეგატიური ენერგიების ნაცვლად გაჩნდა რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი, რაღაცა ძალიან კარგი, ძლიერი, დიდი, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რესურსი გაჩნდა. რა არის ეს? სანამ მე ვამბობდი, შენ ეს უკვე შეიგრძენი, მოვიდა აზრი და მოვიდა ცოდნა იმისა, თუ რა რესურსი გაგეჩნდა. შეიძლება ეს სიმშვიდეა, შეიძლება ეს სიძლიერეა, შეიძლება ეს ცხოვრებისეული ენერგიაა, შეიძლება ცხოვრებაზე მინდობა, შეიძლება კიდევ რაღაცა კარგი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძლიერი. დაინახე, გაიგე და ახლა ჩვენ მივიღებთ ამ რესურსს. შენ,
შენს რესურს, ყოველი თქვენთაგანი თავის ამ რესურსს მიიღებს. ისევ ეს გაშტერებული მზერა, ხო, ჰორიზონტზე განფოკუსებული მზერა და ამბობრძანებას. ჩააშენე ეს რესურსი. და ახლა ეს რესურსი შემოდის შენში. შეიძლება რაღაცა ფიზიკურ დონეზეც კი გქონდეს შეგრძნებები, რომ არის, არ ვიცი, ჭიანჭველები დარბის ბუსუსებმა დამაყარა, დამბურძგლა, გამაკანკალა. შეიძლება უბრალოდ წარმოსახვაში დაინახო, როგორ შემოდის. შეიძლება არც არაფერი ასეთი არ მოხდეს, მაგრამ უბრალოდ იცი, რომ ეს რესურსი შემოდის და ჩაშენდება შენს ახალ პიროვნებაში, შენს განახლებულ ენერგეტიკაში, შენს განახლებულ აურაში, შენს შესაძლებლობებში, შენს გონებაში და შენს ქვეცნობიერში. ეს რესურსი ჩაშენდა. მიიღე, შეიგრძენი, შეისისხორცე და გაითავისე. და ახლა როდესაც შენ უკვე აი ეს ძალიან ძლიერი რესურსი გაქვს, ისევ დაუბრუნდი იმ სიტუაციას, ისევ ამბობ ბრძანებას, მიჩვენე. და ეხლა უკვე ამ რესურსიანი იმ სიტუაციას ხედავ, იმ საწყის სიტუაციას, რომელიც პირველად დაინახე. და როგორ სხვანაირად ვითარდება, როდესაც შენ, ან რა თქმა უნდა, იმ შენს წინაპარს, ვინც დაინახე, ვისი სიტუაციაც დაინახე, შენ რომ ჩაიშენე, იმასაც ავტომატურად მიუვიდა ეს რესურსი. და დაინახე ის სიტუაცია, როგორ აბსოლუტურად სხვანაირად განვითარდა, სხვანაირად მოგვარდა, სხვანაირად დასრულდა. ან შესაძლებელია იგივენაირად მოხდა ყველაფერი, მაგრამ როგორ აბსოლუტურად განსხვავებული რეაქცია და შედეგი გაქვს შენ, როგორ ადვილად გაუმკლავდი ამ გამოწვევას. დაინახე ეს და იცოდე, რომ ახლა, როდესაც ეს რესურსი არის შენში, შენ ყოველთვის აი ასე ადვილად, თავდაჯერებულად, აუღელვებლად, შესაძლებელია აღელვებითაც, მაგრამ აღელვება ხანდახან საჭიროა, მაგრამ მერე რომ აღარ იყოს ეს აღელვება და ნერვიულობა და განცდა, ხო? აი ასე უმკლავდები ამდაგვარ გამოწვევებს. კიდევ ერთი ღრმა შესუნთქვა, ამოსუნთქვა და გაიმეორე ჩემთან ერთად. გაკეთდა, გაკეთდა, გაკეთდა. აი ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტექნიკა, უძლიერესი ტექნიკა. მომწერეთ თქვენი შედეგები კომენტარებში და მომავალ შეხვედრაში.